სამამიც ეს გადაცემა კულტურის სიახლეები ჩვენკი მის წამყვანების ოფნადი ბაიძია ნინია თარაშვილი გახვალთ. დღეს ჩვენ გადაცემაში სტუმრად მოვიწვიეთ მომღერალი ნატალია ქუთათელაძე. დიდი მადლობა თქვენ და მოგესალმებით. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გკითხა, ну, რა თქმა უნდა, ეხლა დარწმუნებული ვარ, ბევრი გისვას ამ კითხვას, რომ როგორია, რომ ნანი ბრეგვაძიშვილი, შვილი, ეკამა მამაძიშვილი, მაგრამ უნდა გკითხო, ძნელი არის ესე, რომ მეც როგორც ყოველთვის გიპასუხებთ, რომ ძნელია, მაგრამ ჩემთვის ნამდვილად სასიამოვნოა და ვერ ვიტყვი, რომ რამე უარყოფით ძნობას იწვევს ჩემში ან რამეში ხელს მიშლის. უბრალოდ ერთადერთი შემიძლია ვთქვა, რომ ბევრად მეტი პასუხისმგებლობა მეკისრება, იმიტომ რომ თუ ვთქვათ, სხვა შემთხვევაში ალბათ, როდესაც არაცნობილი ადამიანის ოჯახიდან ხარ, ადამიანების უფრო ნაკლები ყურადღებაა შენზე შედარებით. და ამ შემთხვევაში უფრო მეტი ყურადღება, უფრო მეტ ზითხოვს ადამიანები შენგან, უფრო მოკლედ გამახვილებულია ყურადღება შენზე და ამიტომ უფრო ვცდილობ, რომ რაღაცნაირად შევინარჩუნო ის ყველაფერი, რასაც ჩემი ოჯახის წევრებს არეკადრებაც და ნუ მსგავსი რაღაცები. ამას პრინციპში ყველა ცდილობს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემთან ეს გაორმაგებულია. ნამდვილად, რაც ესეთი ოჯახიშვილი. თუმცა სასიამოვნო. ვინ აღმოაჩინა შენში ეს ნიკი და როდის თუ შეგვიძლია? აი, ნამდვილად არ მახსოვს და დარწმუნებულიო, რომ არამის არ აღმოუჩენია. უბრალოდ აი რაღაცა ესე მოხდა, ხო, ნუ მე პირადად რაც ჩემი თავი მახსოვს, სხვა პროფესიაზე და საერთოდ სხვა დარგზე არც მიფიქრე, ანუ ჩემი თავი არ წარმომიდგენია არასოდეს რაიმე სხვა პროფესიაში. უბრალოდ მახსოვს, რომ რაც ვარსებობ და რაც მე ჩემი თავი მახსოვს, იქიდან ვიცი, რომ ეს პროფესია და პროფესია უფრო მერე კონკრეტულად რაღაცა უკვე ეს ხაზი ავირჩიე, თორე ისე, ну აი ამ დარგში მოღვაწეობა რომ მომიწევდა და მომიწევს, ეს ზუსტად ვიცოდი და ეხლაც ვიცი. უბრალოდ, ოდესაც ჩაბარების დრო მოვიდა, უკვე აქ კონკრეტულ რაღაცა ფაკულტეტის არჩევის წინაშე ვდგებით, ხო, ყველა და ამიტომ იყო რაღაცა არჩევანი, ვთქვათ, საფორტეპიანო განხრით ჩამებარებინა თუ კლასიკური ვოკალის განხრით. და მე რატომღაც ასე ჩემი ინტუიციით მივხედავთ იმისა, რომ ნამდვილად აგერებ ჩემი პედაგოგიც და ყველა ხა ჩემი ახლობლები დამეთანხმებიან, მივხედავთ იმისა, რომ შეიძლება ეხლა რაღაცა უკვე კონსერვატორიას ვამთავრე და მართლა სერიოზულად ვფიქრობ უკვე ამ დარგზე, ნამდვილად არ მქონდა ისეთი მონაცემი, რომ აი აშკარა ყოფილიყო, რომ ამას საოპერო ხმა აქვს და აუცილებლად უნდა აი ეს ნამდვილად არ ყოფილა ჩემ შემთხვევაში. უბრალოდ რაღაცა ჩემი ინტუიციით ახალგაზრდები ხართ და გამიგებთ საფორტეპიანო პროფესიას, საოცრად დიდი შრომა ჭირდება, არანორმალური დრო და რაღაცა დიდი ბევრი საათი ჭირდება ინსტრუმენტთან ჯდომა და ალბათ ამან ცოტა მაშინ შეიძლება ცოტა შეცდომაში შევედი, იმიტომ რომ ამას არანაკლები შრომა ჭირდება, ვიტყოდი უფრო მეტიც. მაგრამ რატომღაც ავირჩიე, ძალიან რთული არ ნამდვილად. აი რაც დრო გადის, უფრო ხვდები, რაც უფრო შევდივარ ამ პროფესიის რაღაცა წვრილმანებს ვიგებ, ეხა უფრო ხვდები, რამდენად რთულია ეს პროფესია. ნამდვილად. და თუ გახსნება პირველად როდის გამოხვედი სცენაზე? რაი იყო ეს პირველი გამოსვლა, როგორ დაგამახსოვრდა? როგორც ყოველთვის ესეთი პირველი ნაბიჯები? ეს პირველად მახსოვს. ну, უნიშნელოს ვერ ვიტყვი, მაგრამ ну, მაშინ ალბათ მნიშვნელოვანი იყო, დედასთან ერთად გამოვედი. პირდაპირ, ესე იგი, ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. ნამდვილად არ მახსოვს, რა ღონისძიება იყო, მაგრამ ვიცი, რომ ეკასთან ერთად გამოვედი და შევასრულეთ საბავშვო სიმღერა, ქალბატონი მაია ჩხეიძის დაწერილი სიმღერა იყო, რომელიც მახსოვს ეხლაც. და ის სიმღერა პირველად მახსოვს, უბრალოდ ჩემი ოჯახის წევრების ემოცია, რომ რაღაცა ცრემლებით და აი პირველად, აი ეს ამიტომ მახსოვს. და როგორ აფასებენ ხოლმე შენს გამოსვლას? აი მაგალითად, იცით რა, აი ორი განხრა აქვს ამ შეფასებას. ერთი მამის მხრიდან, მამიდა ჩემი, мама ჩემი, ბებია ჩემი, რომელიც ახლა ცოცხალი აღარ არის, და აქეთო მხრიდან ნანი, დედა ჩემი და ასე შემდეგ. ესე იგი, ნანი კატეგორიულად, ესე იგი, არა დადებით შეფასებებს იძლევა ხოლმე, დიახ. მუდამ და იქით ამხარე, ნუ ძალიან ობიექტურად, მაგრამ ცოტა სუბიექტურადაც შეურემენ ხოლმე რაღაცა შეფასებებს, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველას აზრი ძალიან მისაღები და სწორი და მართალია, სამართლიანი.
მაგრამ უფრო მაინც ნანი არის ყველაზე კრიტიკული. თავარზეც არ არის, კი, უფრო მიხედავთ იმისა, რომ ხა იქიდანაც ყველა ძალიან გათვისნობიერებული ამ სფეროში და კარგად ესმით და კარგი ყური აქვს, ნუ ნანი მაინც რაღაცა სხვა გამოცდილება აქვს და ნუ თვლი რომ მისი აზრი ჩემთვის კი არა, ზოგადად ყველასთვის მისაღები უნდა იყოს. თამამად შემიძლია ვთქვა. რამე ინტერესებს, როგორი გრძნობა, როდესაც გახართ სამნი სცენაზე შენ, ეკა მომავალზე და ხალხოდანი ნანი. ალბათ ძალიან სასიამოვნოა სხვა, კი, ნუ აი ყველაზე მთავარი, ესე იგი, ჩემ ცხოვრებაში ამ ადამიანებთან კავშირი არის ის, რომ პასუხისმგებლობა, აი თუ სწორად გამიგებთ, ალბათ გესმით ზუსტად ამ სიტყვის მნიშვნელობა, რას ნიშნავს პასუხისმგებლობა, აი მხოლოდ ეს ემოცია მეუფლება რა მათთან ერთად დგომის დროს. და ვთქვით, რომ რაღაცა არაფერი, ანუ ეს დაძაბულობა არის, რო გითხრათ, რომ სიამოვნებისგან ვტკბები და ვთქვათ, აი ამ მდგომარეობისგან სიამოვნებას ვიღებთ, ხო, ვერ გეტყვით, უფრო ნერვიულობა, უფრო რაღაც მობილიზაცია, კონცენტრაცია და იმს გავსი ზნობები მაქვს ხოლმე. კი, ეკამომოც რა იყო ჩვენთან, თქვა რა, ერთ-ერთ განსე კონცერტზე საერთოდ ვიყავით და რაღაც ასე ვცდილობთ მგააკეთებ და მე არ მომეწონა, ჩქმიტავდი რა, რაღაცა საერთოდ. კი, ესეც ახასიათებ. დიახ, ახლა ორივე ახასიათებთ მსგავსი ქცევები და მე ბოლოს უკვე ესე ძალიან კაცრად დავსვი ეს საკითხი, რომ გთხოვთ, მოვეშვათ მსგავს შემჩნევებს და რაღაც რეპლიკებს ან თუნდაც ქცევებს სცენაზე, იმიტომ რომ ყველა მაშინ გვიყურებს, დარწმუნებული ვარ, ყველა ხვდება, მით უმეტეს იღებენ და ნუ ასე შემდეგ და ზოგადად არ არის ასიამო. ძალიან კარგი, მაგრამ ეს ჩვენ გვეთყობა უფრო ვიძაბებით, იქნება ეგ ნანი ეკა შქმიტავს, ეკა მე შქმიტავს, რაღაცა მსგავსი. მაგრამ უცხო თვალისის არ არის შესაჭრელი. კიდევ კარგი. არის ხოლმე ხშირად, რომ ანუ ესტრადაზე სხვა ჟანრის მუსიკას ვერიან და უსმენენ სხვა ჟანრის მუსიკას. თქვენ შემთხვევაში როგორ არის, რა ჟანრი? ჩემ შემთხვევაში ძალიან მიხარია, რომ არ ვიცი სიმართლე გითხრათ, ეს რისი დამსახურებაა, მაგრამ მე თვითონ რაღაცა ესეთი საკმაოდ პატარა ასაკიდან ვთილობ, რომ ну чемთვის გემოვნებიანი მუსიკაა ეს და მრავალფეროვან მუსიკას მოусმინო, სტილისტურად გულისხმო. თუმცა არის რაღაც ჟანრები, რასაც ну უბრალოდ არ უსმენ და არ მომწონს. Ну მაგალითად ძიმე როკი, რომელიც თქვა შეიძლება ჩემი არ არის და თუმცა ხა ჩემი აზრი არ მგონია ამ შემთხვევაში კომპეტენტური იყოს, თქვა, იმიტომ რომ ბევრს მოწონს და ну ყოველსა მივესალმები. დიახ, უბრალოდ ჩემი აზრით ეს ჩემ სტილში არ ჯდება, მაგრამ საბედნიეროდ ის შემთხვევა არ ვარ, როდესაც მაინდამაინც მხოლოდ კლასიკას უსმენ. უფრო მეც გეტყვით, ბევრად ნაკლებად ვარ განათლებული კლასიკური მუსიკის ჟანრში, ну, ბჭყალებში, თქვათ, ვიდრე პოპ მუსიკაში, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება უსმენ უფრო ჯაზს, პოპს და ასე შემდეგ. და ну, კლასიკურ მუსიკას საერთოდ ცალკე თაროზე დავდებ, იმიტომ რომ ეს საერთოდ ცალკე თემა. მაშიკნა მუსიკას. დიახ, რასაკურველია, ну, ეს ესე მარტივად სალაპარაკო არ არის. კი. მაინტერესებს, რა არის შენი ჰობი? ჩემი ჰობი თავისუფალ დროს ერთ-ერთი. იცით რა, თავისუფალ დროს უსმენ მუსიკას. და ამ ბოლო დროს აი რაღაცა განსაკუთრებული მგონია, რომ პერიოდია ჩემ ცხოვრებაში იმ ხრივ, რომ აი შევისის ხორცე მართლა რასაც ქვია ეს ჩემი ხო გეუბნებით მთელი ცხოვრება ვიცი რომ ამ დარგში მუსიკა სიმღერა ნუ ეს ყველაფერი ძალიან დიდი ხანია ჩემ ცხოვრებაში არსებობს მაგრამ აი რაღაცა ის პერიოდი დადგა შეიძლება უკვე გვიან არის და სხვებს უფრო ადრე მოვიდათ ეს და მაგრამ ჩემ ცხოვრებაში ის პერიოდია როდესაც აი თითოეული შეიძლება რაღაცა ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს რაღაც რემლიც მომრევია რაღაც მუსიკის მოსმენის დროს. ეს ადრეც მომხდარა, მაგრამ აი რომ ნუ აი ბჭყალებში გტკივა, განიცდი და ნუ მსგავსი ემოციები მეუფლება. დიახ, აი ჰობის უფრო ამას დავარქვი. თავისუფალი დრო ბევრი მაქვს და ძალიან მიყვარს ჩემ თავთან განმარტოვება და ის სწორედ იმ სამყაროში ტრიალი, რაც მე ძალიან მიყვარს და ეს არის ჩემი პროფესია და ამიტომ სუმცდილობ, რომ რაც ამ ყველაფერს ეხება, აი იქ ვიტრიალო. ამას დავარქმევდი ჰობის და ხა ძალიან ბანალური იქნება, რომ თქვა მეგობრებთან ერთად. ეს ყველას უყვარს და მადლობა ღმერთს, რომ იმდენი მეგობრები მყავს, რომ ამის გაჭირვება კი არა პირიქით, ხანდახან ხელსაც მიშლის ხოლმე ეს ბევრი მეგობრების ყოლა. ამიტომ ამას ჰობის ვერ დავარქვა, ეს უბრალოდ ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილია. კი. მაინტერესებს თქვით რომ ნანი არის კრიტიკული რაღაც ხრებს შენი ნამუშევრების მიმართ. შენ თვითონ როგორ ხარ? შენი ნამუშევრების მიმართ, შენი მეგობრები როგორ აფასებენ ამ ყველაფერს? იცით რა, ვთვლი რომ ჩემზე კარგად
მაქსიმუმ ჩემ ახლა თუ კონკრეტულ ჩემს პროფესიაზე გულისხმობთ ხო და არა ზოგადად ცხოვრებაზე. ამ პროფესიაში ნუ ჩემზე უკეთ ალბათ ჩემმა პედაგოგმა იცის რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ. ქალბატონმა დოდოდია სამიწო რომელსაც ვენდობი ბრმად რომელიც ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მთავარი პერსონა თუ დედამ და მამამ რაღაცა შეიძლება ვთქვათ ესე იგი მომცენ უფლება დოდომ თუ უფლება არ მომცა ნუ ესე იგი სიტყვა კანონია და ნუ მსგავსი რაღაცა მაგრამ ვთვლი რომ მაინც ჩემ თავზე კარგად ვერავინ ვერ ხვდება როდის რას ვაკეთებ კარგად და როდის ცუდად თუმცა არასოდეს არ ვარ ჩემი თავით ვთქვათ აღრთოვანებული ნასიამოვნები ნუ ეს ძალიან სასაცილოა მართლა და ვერ ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ ეს ჩემ შემთხვევაში ხდება და ну როგორც ყველა ამბობს, მაგრამ მართლა მინდა რომ დამიჯეროთ, ნამდვილად ყოველთვის არ ვარ კმაყოფილი ჩემი თავით და ჩემი გამოსვლით თუ ასე შემდეგ. უბრალოდ ცოტა ობიექტურად უნდა შეაფასო თუ თქვათ, აი მე რაცაც ხვდები ჩემი თავის შემთხვევაში, რაღაცა ზრდა შეიმჩნევა, ჩემი პროფესიულ სვლას გულისხმობ, აი რაღაცა პროგრესი შეიმჩნევა. ეს ძალიან მიხარია, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ კმაყოფილი ვარ და ნასიამოვნები. დიახ. ასეთი კონტექსტი კინო მოსახვით ყველაზე მეტად მომღერალში. იცით რა, ხანდახან საერთოდ არ მომწონს ეს შეფასება, რაც დღეს ძალიან მუსირებს კონსერვატორიაშიც. უი რა, არაჩვეულებრივი ხმა აქვს. ძლიერი ხმა აქვს. ვთვლი რომ ეს ისედაც, ანუ მონაცემის გარეშე მაშინ საერთოდ რა გვინდა, ხო, ამ დაწესებულებაში და საერთოდ ამ დარგში თუ ვთქვათ ხმა საერთოდ არ გაქვს, ხო? მაგრამ ეს ვთვლი რომ თავარი არ არის. თუმცა შეიძლება ვიღაცისთვის ეს უფრო მთავარია, ტექნიკა უფრო მთავარი იყოს, რაღაცა მოქნილობა ხმის, ალბათ სწორად გესმით ჩემი. ჩემ შემთხვევაში ძალიან ესეთ მოგრძელებულ აზრს ვამბობ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე გამომდინარე ჩემი ასაკიდან და გამოსტილებიდან, ნამდვილად არ ვარ ხა ისეთი კომპეტენტური, რომ რაღაცები ძალიან ისე ვილაპარაკო რაღაცა კონკრეტულად და რადიკალურად, მაგრამ ნუ ჩემი აზრით ვთვლი რომ მუსიკალობა, აი რაღაცა ფრაზირება, ის რაც შეიძლება ტანში ჟუანტელიც მოგგვაროს, ვთვლი რომ აი ეს უფრო მნიშვნელოვანია მომღერლისთვის. ნამდვილად ეგრე არის და რაში რა, ანუ რა ჟანრში რა ჟანრში ამკრებთ კარიერის გაგრძელებას და რა გეგმები გაქვთ მომავალში? რა თქმა უნდა, ისევ იმ ჟანრში, რისთვისაც ამდენი ხანი წვალობ და ალბათ კიდე ვიწვალებ და ეს წვალება ნამდვილად მხოლოდ სიამონებას გვგრის. კლასიკური ვოკალის განხრით ნამდვილად. და გეგმები მომავალში? წელს ვამთავრებ კონსერვატორიას. ვაპირებ რომ ჩავაბარო აქვე მაგისტრატურაში წელსვე. ღვთისწყალობით ალბათ ჩავაბარებ, ნახოთ და უკვე შემდეგ აი უკვე მინდა რომ ნელ-ნელა კონკურსი იქნება თუ ცნობილი პედაგოგების მასტერკლასები თუ როგორ იქნება, უკვე ნელ-ნელა დავიწყო ამ ქვეყნიდან გასვლა. რაღაცა წარმატებას რომ მივახსენოთ ესე. დიახ. იცით რა მაინტერესებს, როდის გება შეხრობა ესეთი მნიშვნელოვანი ეტაპი, რომ აი კითხვას უსო უკვე შენ ოჯახის წევრებს, მარტო ვერ წყვიტავ რაღაცას, რომ შენით გადაწყვიტე და მნიშვნელოვანია შენი მშობლების აზრი ამ შემთხვევაში თუნდაც ბებიის. იცით რა, შეიძლება კითხვა არ დავსვა, მაგრამ ზუსტად ვიცი მათი აზრი ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ეს ეხება აი ესეთი ყოველდღიური ცხოვრების რეჟიმს, ანუ რაღაც თქვა ჩაცმულობას თუ იმას თუ ჯანმრთელობა, აი ყველანაირი კითხვა პირველ რიგში მიდის მათთან და დაახლოებით ვიცი ხოლმე მათი პასუხი. საერთოდ ზოგადად მახასიათებს ცოტა სიჯიუტე და ამიტომ ჩემ თავსაც ვეჯიუტები ხოლმე, რომ აი შეიძლება არ დაუსვა ეს კითხვა, არ ვკითხო, არ დავიჯერ იმ წამს პირიქით უარყოფითი პასუხით გავცე, მაგრამ ბოლოს მაინც იმას გავაკეთებ, რასაც ისინი მეუბნებიან, როგორც ისინი ფიქრობენ და ასე, ანუ მათი აზრი პირველია. და მაინტერესებს კიდე ამ ხნის მანძილზე რა გახსენდება ყველაზე მეტად, რა ყველაზე კარგი ეტაპი იყო შენ ცხოვრებაში? თუნდაც შენს პროფესიაში, კარიერაში, ან თუნდაც პირად ცხოვრებაში? ვერ, ნამდვილად ვერ გამოყოფ, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს, რომ ჯერჯერობით ისე მიდის ჩემი ცხოვრება, რომ ყველა ეტაპი, აი ყველა წლის დასაწყისი თუ წლის დამთავრება ნამდვილად რაღაცა დღესასწაულია ყოველთვის და იგივე მადლობა ჩემ მეგობრებს, ოჯახის წევრებს, იმ ადამიანებს, რომ ჩემს გარშემო არიან, რომ არც ერთი პერიოდი ჩემი ცხოვრების არ ყოფილა მოწყენილი რაღაცა ესეთი უნიშნელო და ვთვლი რომ ამაში ნამდვილად გამიმართლა. ვერ გამოვყოფ უბრალოდ. და რას ფიქრობ დღევანდელ ქართულ ესტრადაზე რა, როგორ შეფასებთ მაგას? რა ვიცი, როგორ უნდა შევაფასო, ძალიან რთულად ალბათ, იმიტომ რომ
რაღაცა სულ აღნიშნავ და სულ მაინც გაოცებული ვარ. მიუხედავად იმისა, რომ მეც ამ ქვეყნის შვილი ვარ და მეც სულ საქართველოში გავიზარდე და დავიბადე, სულ აღნიშნავ, რომ მსგავსი ნიჭიერი ადამიანები იშვიათია, როგორებიც საქართველოში იბადებიან. გინდათ მონაცემით, აი იმ რაღაცა ნიჭიერებით, რომელიც შეიძლება ბევრ ეროვნების ადამიანებს არ ქონდეთ, თუმცა ამას მოყვება იმდენი უარყოფითი რამ, რომ შემდეგ ეს ნიჭიერება აბსოლუტურად არაფრის მომცემია. და ვთვლი, რომ იმდენად შეიძლება, რომ ქართული ესტრადა იყოს უმაღლესი დონის, ოღონდ ამას ჩემი აზრით, ისე ვოდიშვიხტი ამ ესეთი რაღაცა აზრის გამოხატვისთვის, ცოტა რაღაცა ინტელექტი აკლია, გემოვნება აკლია. ვთვლი, რომ გემოვნება ცოტა ინტელექტთან ერთად მოდის, განათლება აკლია, ამიტომ ხდება ის, რაც დღეს ხდება. თუმცა, რა თქმა უნდა, ყველას ამას რასაკვირველია. უბრალოდ ძალიან გული მწყდება, რომ მასას მაინც ის მოწონს, რაც ჩემთვის მიუღებელია, მაგალითად. მიუღებელია უბრალოდ. ანუ თქვა ვიქავთ, რომ ნიჭიერები არიან, მაგრამ ანუ რო ხდება? რასაკვირველია, ძალიან ჯერთი იმდენად დიდი მასალა, იმდენად ის ჩვენ ისეთი კომპოზიტორები ყავდა თუნდაც ესტრადის ჟანრში, თუნდაც მომღერლები, ანუ სკოლა რაღაცა ამ საესტრადო მუსიკის ასე თუ ისე არის. მე იმას ამბობ, რომ და მიბაძონან, რაღაცა გაიმეორონ. უბრალოდ ბაზა ამ ყველაფრის არის და მგონია, რომ ეს გემოვნება პირიქით უნდა განვითარდეს და არა უკან წავიდეს. და დღევანდელ შემთხვევაში მე მგონი უფრო უკან მიდის, ვიდრე წინ. ჩვენი გადაცემა მოხდება დასასრულს და მე მინდა ბოლოს კითხვა, მაგრამ არ მოგვატყო. რა ხდება პირად ცხოვრებაში? პირად ცხოვრებაში ხდება დიდი ხანია და ძალიან ბედნიერად გრძნობ თავს. ძალიან კარგი. მე მინდა წარმატება გისურვო როგორც კარიერაში, ისე პირად ცხოვრებაში და იმედია ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუდიაში. პირიქით, მე არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო დღეს გავიგე უფრო წვრილად თქვენი ტელევიზიის შესახებ და სიმართლე გითხრათ, გაოცებული უფრო ვარ ესეთი ენთუზიაზმით და ესეთი პროფესიონალიზმით თან ახალგაზრდების ხრიდან. სულ ბავშვები ხართ, როგორც ვიცი, და ძალიან მიხარია და წარმატებას გისურვებთ და დიდი მადლობა მოწყობთ. მადლობა თქვით მამან გიორგის ესეთი ბედნიერების. ნამდვილად. მოკლედ ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. შევხვდებით მომავალ კვირას, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ნახვამდის.